ანი, მოგესალმები. გამარჯობა ბატონო გელა. უყურე როგორ არის. ჩვენ გავაკეთეთ ახალი იურიდიული სამსახური, რომელიც დაკომპლექტდა ძალიან კარგი გოგო ბიჭებით, ახალგაზრდებით. ჩემი ყოველთვის სურვილი იყო, რომ სადაც მიმუშავია, ვმუშაობდი, უფროსი არასდროს არ მყოლია. უბრალოდ მყავდა იყო რომ 7000 თანამშრომელი მყოლია, მაგრამ ყველასთან ვიყავი, როგორ იცი, მეგობრულად. ზოგი თავისი წავიდა, ზოგი მე გავუშვი, მაგრამ ჩემით მაინც ყველა კმაყოფილია, იმიტომ რომ ჩემი გზა ვინც გაიარა, არიფი არც ერთი არ არის. იმიტომ რომ იმათმა ნახეს ბევრი რამე ვასწავლე. რაც შეეხება, ძალიან ცუდია, რომ სადაც მოვხვდი ხო აგიხსენით, მაგრამ იქაც ადამიანები არიან, თქვენ იურისტები ხართ, ახალგაზრდები ხართ და ძალიან ბევრჯერ გექნებათ შესახვედრი პატიმრებთან, მაგრამ პატიმრები ცუდი ხალხი არ არის. იქ არის 80-90% მამა, ვიღაცის შვილი და ამიტომ ყველას სჭირდება დახმარება და დარწმუნებული ვარ თქვენ ყველას მაქსიმუმ რაც შეიძლება დაეხმარებით. მე მოვხვდი და ამაზე ჩვენ მერე ვისაუბრებთ. 6 წლის განმავლობაში ვიფიქრე რა გამეკეთებია ციხეში, როგორია ახლა ციხეში ერთ ადგილზე წოლა. ამიტომ გავაკეთე ისეთი რამ, რომ რაც ჩემს ისტორიას, ჩემს გვარს, ჩემს ოჯახს დარჩებოდა და მინდა შენ ამ წუთას ეს მე დაგათვალიერებინო. აი უყურეთ. აი მობრძანდით, აი შეხედე, აი ეს ვთქვათ ნამუშევარი. არის, მე არ ვიცი ახლა ეს ერთი მარტო რო გააკეთო, ვინც იცის ახლა ხო? აი ამის ხარისხი. აი უყურე, ვინც იცის ახლა ეს რა დონეზეა შესრულებული, ამას სჭირდება ძალიან დიდი დრო. მერე ნერვები, რომ ეს ადამიანმა გააკეთოს. ამის გაკეთებისთვის ხელი ჩვენ შეგვიწყვეს ციხის ადმინისტრაციამ და მე ბევრჯერ მადლობა გადავუხადე, რომ ამის საშუალებაც რო გაძლევენ, რომ ეს გააკეთო. აი როგორია? საოცარი ნამუშევრებია და ვთვლი, რომ ნაყოფიერად გამოიყენეთ ის პერიოდი, რაც სამწუხაროდ ციხეში გაატარეთ. აი წარმოიდგენდი, რომ ახლა ამას პატიმარი გააკეთებდა, როცა არაფერი ინსტრუმენტი არა აქვს. ეს არის ელემენტარული რაღაცით გაკეთებული. აი აქითაც, აი აქითაც, აი ეს ჩვენ ვანახეთ. უყურე? ანი, დედა, ეს შენ მოგიძღვნა ციხიდან. გელა ბარკალაია 29 09 20 20. და ეს არ ვიცი მე მაშინ ვანახეთ ხო? აი შეხედეთ რა გაკეთებულია. აქედან მოდი. შეხედე რა გაკეთებულია. აი წარმოიდგინე, ეს არის პატიმრის გაკეთებული, რომელსაც ჰქონდა 10 თუ 15 წელი მისჯილი. აი აქ რასაც ხედავ, ანი ყველაფერი არის ძვირფასი. ერთი ახლოდან აჩვენე ეს, იმიტომ რომ დამირეკეს ბიჭებმა და მითხრეს კარგად ვერ ვნახეთო და აი ახლოდან რო დაანახო ეს ყველაფერი. აი ამის გაკეთებას, აი ნებისმიერი რამე რო აიღოთ, აი წარმოიდგინეთ თქვენ რამდენი დრო ჭირდება. ახლა ამის გამკეთებელი ადამიანი უჭკუ იქნება? ამის გამკეთებელი ადამიანი ციხეში შემთხვევით მოხვდა, ხო? და ციხეში ახლა ადამიანები არიან მართლა ჭკვიანები. ამას ხო თავისი ყველაფერს თავისი წესები აქვს. მერე მე ესე მინდა არა. ეს ზუსტად ისეა გაკეთებული, როგორც ჭირდება თვითონ ხატს, ხატის წესები არ უნდა დარღვიო. აი წარმოიდგინეთ, აი უბრალოდ ნახე, აი ნებისმიერს ხელი მოვკიდოთ, აი წარმოიდგინე რა ხარისხია. აი შეხედეთ. ბარხატი, აი ეს ძაფი, ამას ძალიან დიდი დრო უნდა ეს რომ ადამიანმა მოქსოვოს. მაგრამ 6 წელი რა გვქონდა საქმე, ამას ვაკეთებდით და ახლა მე შენ უნდა გაჩუქო ერთი ისეთი ხატი, ვთქვათ. ისეთი ხატი უნდა გაჩუქო, რომ შენს ოჯახს დაამშვენებს და ეს იქნება ჩემი საჩუქარი. აი ეს ხატი იქნება თქვენი. გამოფენა როგორც დამთავრდება, ამას წაიღებ და დაკიდებ შენ სახლში სამახსოვროდ ჩემგან. თქვენგან ისედაც სულ მუდამ დასაჩუქრებული მივდივარ ხოლმე. მადლობა ბატონო გელა. საუკეთესო საჩუქარია ნამდვილად, რაც შეიძლებოდა რომ იმეღო. აი მაგას დაახლოებით 10-15 დღე აკეთებდნენ. იმდენი შრომა ჭირდება. ეს ხო იცი მაინც, ეს ახლა ხო იცი მაინც ჩემი ავტომობილების ნომრები, ეს და აი ამით ვერთობოდი რა. აი ყველას თავისი წარწერა აქვს ამას. მაშინ ვანახეთ, აი როდისაა გაკეთებული 20-ში ესეც. მე რა მაინტერესებს, იცით? ციხეში ყოფნის პერიოდში გადაწყვიტეთ, რომ თქვენი ავტომობილის ნომრები ეს ყოფილიყო თუ მანამდე? არა, ეს ნომრები მე დიდი ხანია აღებული მაქვს. როგორც ეს სისტემა შემოვიდა, რომ ფასიანი ნომრები, მაშინ კარგი ნომრები რაც შესაძლებელი იყო და მე რომელიც მომწონდა ეს ნომერი მე ავიღე. აი ახლა წარმოიდგინე, აი როგორი ნამუშევარია, ხო? აი ნახეთ ნომერი. აი წარმოიდგინეთ ნისანის პიკაპი. აი წარმოიდგინე ახლა, ანი, აი ეს რო დაამზადოს ადამიანმა, რამდენი რამე ჭირდება, ხო? აი ეს ახლა დაახლოებით ალბათ ერთი სამი-ორი თვე მაინც ჭირდება, რომ ეს გააკეთო. ეს კიდე ფულის ჩასადები თუ რაღაც რა ვიცი თქვენ ქალები ხმარობთ. აი მსგავსი არის, აგერ კიდევ ზედ უყურეთ, ესე ნახე ისა, დედა აწერია ზედ და შეხედე რა დონეზეა გაკეთებული. ეს ყველაფერი მე ვეუბნებოდი, აი ეს ესე გამიკეთე. არა, არა, ეს აი ეს ჯვარი ვთქვათ, ხო, 10 ჯერ არის მოხსნილი და მიწებებული. იმიტომ რომ ის არ მომეწონა, აი ესე არ მომეწონა, ეს ბარხატის ფერი არ მომეწონა და აროჩი, რამდენი ნაწვალებია რა. აი მოდი და გააკეთე ახლა ეს. მიდი შენ თუ მაგარი ბიჭი ხარ, მიდი და ახლა გააკეთე გარეთ. აი შეხედე პროსტო რა, უყურე გბ, აჩვენე. აი შეხედე. აი რა მწყენს იცი? რა მწყენს ერთი რამ, რა უბრალოდ. რატო ვართ ქართველები ესეთი, ღმერთმა დაგვიფაროს ჩვენ ახლა ქართველებზე არ ვამბობ, მე ვამბობ იმ ადამიანებზე, რომლებიც არიან აი შურიანი, დაბოღმილი. ერთჯერ რაღაცა ვთქვით, რომ ეს ციხეში გაკეთებული, არაო, ეს ელიავაზი იყიდებაო. ვიღაცა ქალი გამოვიდა. აი ესეთი გაბრაზებული ვარ იმ ქალზე, აი უსინდისო და უნამუსო, ხო? გელა ბარკალაია წავიდოდა ახლა და ელიავაზი იყიდიდა რაღაცებს და მოიტანდა აქ და გამოფენას გააკეთებდა. ეს ყველა პატიმარმა იცის სათითაოდ, რომელმა პატიმარმა რომელი გააკეთა ეს იციან. აი რატო არ უმართლებს ადამიანს? შურიან ადამიანს არასდროს არ გაუმართლებს, ეს იცოდე. ბატონო გელა, საპირწონედ ძალიან კარგი ადამიანებიც არსებობენ, რომლებიც დიდ პატივს გცემენ, ყოველდღიურ რეჟიმში გიყურებენ და ჩვენ შეგვიძლია ყურადღება ზუსტად ასეთ ადამიანებზე მივმართოთ. რა თქმა უნდა, ღმერთმა დაგვიფასოს, უბრალოდ მე იმ ადამიანებზე ვამბობ, რომ შურიანი ადამიანი არ უნდა იყო. ადამიანს ყოველთვის უნდა უსურო, აი დაიწყე ხო ახლა სამსახური, უნდა გნახოს, რო გნახავს, აუ რა კარგია უნდა გითხრას, დაბოღმილი კი არ უნდა იყოს, რომ კარგი სამსახური იშოვე, დაიწყე, მუშაობ, ან მე მანქანა ვიყიდე, ან რაღაცას მივაღწიე, ხო? კარგი თქვით, ხო? აი ღმერთმა ენა რატო გააჩინა და კბილები? ეს ენა კბილები დააჭირე, ხო? და თუ იტყვი, კარგი თქვი. აი იმ ცუდს რო იტყვი, ხო? აი დაჩქარებული წესით მოდის ეს ჩემთანაც და ნებისმიერთან, ხო და მგონია რომ მსგავსი ადამიანები უბრალოდ ვერ იაზრებენ რამხელა ზიანი შეიძლება მიაყენონ მეორე მხარეს, რამდენად შეიძლება მეორე მხარისთვის ანი არ არის კულტურა. კულტურა არის აქ და განათლება, მეტი არაფერი. არა აქვს კულტურა, არა აქვს განათლება. და რაღაცა უნდა თქვას და რაღაცა უნდა წეროს და ვიღაცას გულს ატკენს. გასაგებია ახლა მაგათ ვინ უსმენს, მაგრამ მაინც ქართველი ხარ და სირსხვილია, ხო? ვიღაცის შვილი ხარ, ვიღაცის დედა ხარ, ხო? და შენი თავიც არ გსხვენია? აი უყურეთ რა დონეზეა გაკეთებული, წარმოიდგინე. აჩვენე ახლოდან. აი მიდი ახლა და გააკეთე ეს როგორი გასაკეთებელია, ხო? აი ეს აჩვენე. აი ეს ნახეთ. აი ყველა ეს ვინც ეს არის ჩემი მეგობარი და ძმაკაცით ეს ვინც გააკეთა. ძალიან კარგი ბიჭი ნახე. პირველი ეს რა გაგიკეთო მითხრა. ახალგაზრდა ბიჭი, კარგი ბიჭი და დღესაც ძმაკაცობთ. უყურე, აი ამას ახლა კაცი რო გააკეთებს, ის ციხეში უნდა იჯდეს? თუ რაღაც არ არის ისეთი დანაშაული, მას რაღაცა უნდა შეუსუბუქო, ხო? აი ამას ადამიანი რომელიც აკეთებს, მაგას ჭკუა აქვს და ტვინი აქვს. მაგ ისე დანაშაულს არ ჩაიდენს. უყურე 25 08 20 20 20 გელა ბარკალაია. მიძღვნილია ჩემს დედიკოს ციხე. აი ეს ყველაფერს ამას თავისი სახელი და გვარი აქვს. აი წარმოიდგინე ერთი ქეთი, ერთი აბაშელი ბიჭი იჯდა ციხეში. ხო და ცხოვრებაში რო არასდროს არ უმუშავნია და არაფრის მაქნისი რო არ არის და არაფერი რო არასდროს არ გაუკეთებია, რაღაცა ქურდობაზე მოხვდა თურქეთის ციხეში. და თურქეთის ციხეში იჯდა კაცი, რომელიც ამას აკეთებდა. და მითხრაო, რომ ესო მომიქსოვეო თორე გაგლახაო. მეჩხუბებოდაო სულო, მომიქსოვე და მერე ამდენი წელი ვიჯექიო და მე თვითონ ვისწავლიო მთელ ციხეში. აი წარმოიდგინე მე-12 და მე-16 ერთად არის, ძალიან დიდი ციხეა და ბევრი პატიმრები არიან. ერთი ბიჭი აკეთებდა აბაშელი ამას, რომელიც იჯდა თურქეთის ციხეში და იქ უსწავლია, აი წარმოიდგინე რა გაკეთებულია. ხო? აი შეხედე რა გაკეთებულია. უბრალოდ ყველაფერი დიზაინი ჩემი გაკეთებულია. აი ნებისმიერი ახლა ეს ახლო და ნანახი ქეთი, აი შეხედე, აი წარმოიდგინე, მივიდეს აბა ახლა და გააკეთოს ვინმე გარეთ, აი შეხედე. არის რა დონეზეა. მაგრამ ამის ფასი, აი ამის ფასი შავებმა იციან. შავებმა უფრო, იმიტომ რომ აი შავები ატარებენ მსგავს რაღაცებს. აი შეხედე რა დონის ჭადრაკია. ყველაზე მაგარი არის, ვინც ეს გამიკეთა და მე დიდი მადლობა მინდა გადავუხადო, ეს გორელი ბიჭი არის, გამოვიდა ისიც ციხიდან, წარმოიდგინე, აი რა გაკეთებულია რა. აი რა გააკეთა შენ წარმოიდგინე. გააკეთეს, არ მომეწონა, დავაშლები, უყურე, გელა ბარკალაია, 20 20 ციხე, 12 12 20 20. მერე ეს ზაფები გავაკეთებიე და ეს არის ჩემთვის ყველაზე მაგარი სუვენირი დღეს ჩემს გამოფენაზე. დედის ქუჩა. მოდი, ახლა ვნახოთ ეს აქ რა ხდება უკან ნელა. აი ეს ნარდები ხო ახლოდან აჩვენე ქეთი. აჩვენე ეს ნარდები. ეს არის ყველა დღეს ანტიკვარი. და მე ვთქვი წინა გადაცემაზე, რომ იმ ქალბატონზე მაგარი გაბრაზებული ვარ და ვთქვი, რომ ერთი მეთქი მოიტანე. აი ერთი ცალი მსგავსი მომიტანოს. საქართველოს ციხეში, საქართველოს ისტორიაში მსგავსი ნარდი არასდროს არ გაკეთებულა. გაკეთებულა ძალიან ბევრი, მაგრამ მსგავს ვერ ნახავ, აი მეორეს ესეც ვერ ნახავ. აბა ბეშ ოთხი, აბა ისროლე. აი თამაში არ ვიციო და შეხედე შაშისე, უყურე, რისი თქმა მინდა. აი რას გიყვები. და შენს კოლეგებს აქ ჩვენი თანამშრომლები ვინც არიან, ყველას უნდა მოუყვე კიდევ თათბირი გვექნება 8 მარტს სუფრა გვექნება, მერე კიდევ ერთ დღეს მოგიყვებით, რომ თქვენ როცა პატიმრებს შეხვდებით, ჩემი თხოვნაა მეგობრული, რომ ყველას უნდა მიუდგე და დაეხმარო მეგობრულად. არის ადამიანი, არა აქვს საშუალება, ვთქვათ და შენ რო ეტყვი, რომ ამდენი ფული გადამიხადე, არა აქვს, რა უნდა გადაგიხადოს და რა უნდა ქნას. ამიტომ რისი შესაძლებლობა გაქვს, მაქსიმუმ უნდა გაუკეთო ყველაფერი. ეს არის უბრალოდ შენ თავთან რო იყო მართალი, ცხოვრებაში ვის, როდის რა დაემართება, არავინ არ იცის. პატიმარიც ადამიანია და ციხეში ისეთი ბიჭები ზიან, რომ აი ვერ წარმოიდგენ. წარმოიდგინე ძალიან დიდი თანამდებობის პირებიც, რომ ვერასდროს რო ვერ წარმოიდგენდნენ, რომ ციხეში მოხვდებოდნენ. მოდი, ჩვენ დღევანდელი დღე მიუძღვენით ამას, ანის მინდოდა რომ დაეთვალიერებინა ჩვენი პატიმრების გაკეთებული ნივთები, მე ამდენი ვიწვალე რომ ეს გამეკეთებია. წარმოიდგინე ხო ვაჩუქეთ გუშინ წინ კიდევ ჩუქნით ხო სტუმრები ვინც მოდიან. უბრალოდ ეს იმდენად დახვეწილი გაკეთებულია, იმდენად გემოვნებიანი გაკეთებულია, მე არ ვიცი, აი ნებისმიერი. მოდი ქეთი, აი შენ წარმოიდგინე. აი უყურეთ ყველაფერს აქ უყურე გებე. აი უყურეთ. აი უყურე. აი შეხედე. აი წარმოიდგინე. ეს არის რაღაცა ციხური ხო იცი რაღაცა და აი შეხედე აი რა ხარისხია წარმოიდგინე. აი ახლა მითხარი, თუ მსგავსი მეორეს მსგავს ვერ ნახავ. არ მინახავს ვადასტურებ. აი უყურე როგორ არის. ეს არის ოჯახში ადამიანისთვის ვინც არ უნდა იყოს დედამიწის ზურგზე ადამიანი, რო დაიბადება, ყველა ფიქრობს იქ ხო არ მოხვდებიო. ცოლ ისა ქალიც და კაციც. და ყოველ დღე ახლაც მეკითხებიან რა ხდება იქ, რა ამბავია იქ. ნათქვამია, ხო იცი ჩვენი წინაპრები ამბობდნენ, რომ ერთი აგური ყველას აქვო იქ. ამიტომ ციხის პატიმარს ყველა უნდა დაეხმარო, თქვენ ვალდებული ხართ, მე ვალდებული ვარ და ახლა მე არ მინდა მერე ვინმემ რო თქვას, რომ ტრაბახობს არასდროს, რა მაქვს მე სატრაბახო, ყველაფერი მე რაც მჭირდება, ხო? მე მინდა თქვენთან ურთიერთობა ახალგაზრდებთან და კარგი ცხოვრება და ვიყოთ მეგობრები, ხო და საქმე ვაკეთოთ. სატრაბახო რა მაქვს? მე დღესაც ყოველთვიურად 20, 30, 40 პატიმარს ხელს უწყობ, ვინც ზის და გამოსულები ჩემთან ბევრი მუშაობს, შენ თვითონ ხო ნახე, რამდენი პატიმარი მუშაობს ჩემთან ახლა დავასაქმე. პატიმარი უნდა დაასაქმო. პატიმარი, რომელიც ციხიდან გამოდის, აქ არც მოიპარავს, არც ცუდს არ გააკეთებს. მე ახლა რომელიმე პატიმარმა რამე პრობლემა აქ რო შექმნას, ციხეში რო შევიდეს, მერე იქ პასუხს მოთხოვენ, ის სხვა სახელმწიფოა. ის ციხე არის ცალკე სახელმწიფო. რწყილივით უნდა იყოს აქ, რო რამე არ დააშავოს. შეიძლება გარეთ რამე დააშავოს ადამიანმა, შევიდეს, მაგრამ აქ მე შენ პატიმარი იყავი, მოგიყვანე და გასაქმე, ფულს გიხდი, აქაც შენ რო პრობლემა შექმნა, მერე იქ პრობლემა შეექმნება და არასდროს ცუდს არ გააკეთებს. ამიტომ მე მინდა ყველას ვთხოვო, ყველა კომპანიის ხელმძღვანელებს, რომ პატიმრებს რამენაირად ხელი შეუწყოთ. მე გეთანხმებით ბატონო კელა იმ ასპექტში, რომ აუცილებელია ყოფილი პატიმრების რესოციალიზაცია. ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ უნდა ვაგრძნობინოთ ამ ადამიანებს, რომ საზოგადოების სრულფასოვანი წევრები არიან, მიუხედავად იმისა, დაუშვეს თუ არა რაიმე შეცდომა წარსულში. შეუცდომელი ადამიანი არ არსებობს. აქედან გამომდინარე, ყველამ ჩვენ მე ვცდილობ, რომ კიდე გავაფართოვო ჩემი კომპანიები და დავასაქმო ყოფილი პატიმრები, რომლებიც ციხიდან გამოდიან და მათი ოჯახის წევრებიც. ეს არის ჩემი ერთ-ერთი ინიციატივა. მოდი კიდე ერთი ნარდი მინდა გაჩვენო, შეხედე. ახლოდან აჩვენე. აი რა ფორმა, ეს ციხურია, ხო იცი მაინც. იმიტომ აქვს ამას ფასი, შეუფასებელია ეს. შეხედე? იქ სხვა ფერია. აი ამას შეხედე? ესეც ვაფშე სხვა ფერია. წარმოიდგინე რამდენი ნაწვალებია, შეხედე? შეხედე? ძალიან ბევრი ნაწვალებია. გისურვებთ წარმატებას, ანი, დიდ მადლობას გიხდი, შენ ხარ ჩამოყალიბებული იურისტი, კარგი გოგო და კარგი მეგრელი. გისურვებ წარმატებას. მადლობა ბატონო კელა, ნახვამდის.